უკვე წლებია სახელმძღვანელოების ავტორები ფალსიფიკაციის წინააღმდეგ შიშველი ხელებით იბრძვიან. მოკლედ რომ ავხსნათ, ავტორი წერს წიგნს, პირველი გამოცემა გააქვს სარეალიზაციო და შემდეგ უკვე ამ წიგნის ფალსიფიცირებულ ვერსიას მიაქვს ბაზარი. პრობლემა სერიოზულია, ფალსიფიცირებული წიგნები უხარისხოა და გაცილებით იაფია. შესაბამისად, ავტორებს სახელმძღვანელოების გაყიდვა უჭირთ. ირღვევა მათი უფლებებიც, კანონი პრობლემას ვერ ხსნის, ამიტომ ავტორები იძულებული გახდნენ პარლამენტს სპეციალური წერილით მიმართონ. სხვა დეტალები უკვე ნახოთ თამარ გუბაშვილის რეპორტაჟში. ავტორი უდიდესი შრომის ფასად თქმის წიგნს, შემდეგ გააქვს ის გასაყიდად და წიგნი როგორც კი გახდება პოპულარული, ანუ კარგად გაყიდვადი, მაშინვე ჩდებიან დამნაშავე პირები, რომლებიც მიწისქვეშა სტამბებში ბეჭდავენ ასობით და ათასობით ეგზემპლარს ზუსტად ასეთივე ყდით. ანანო მჟავია უკვე წლებია ოჯახური ბიზნესისა და დედის, როგორც წიგნების ავტორის უფლებების დაცვას ცდილობს. მისი თქმით, სხვადასხვა ბაზრობებსა თუ მაღაზიებში გაყალბებული სახელმძღვანელოები ბევრჯერ აღმოაჩინა. იმისთვის რომ ასლების გაკეთება გართულებულიყო, წიგნებს სპეციალური ბეჭედი და სხვა დამცავი ნიშნები დაურთო, მაგრამ გამყალბებლები ამან ვერ შეაჩერა. რეგიონები არის აბსოლუტურად უკონტროლო. შეიძლება ითქვას, რომ იქ ორიგინალი წიგნი საერთოდ აღარ შედის და ამ ქსელურ დანაშაულში ჩართულები არიან ასევე ის გამყიდველებიც, რომლებიც რეალიზაციას უწევენ ამ გაყალბებულ წიგნებს. შედეგად, ავტორი ვეღარ ყიდის თავის ორიგინალ წიგნს და მისი შრომით, ასე ვთქვათ, სარგებლობენ სრულიად უსამართლოდ უცხო ადამიანები. არის აბსოლუტური დაუშვებლობის სინდრომი და ამ დაუშვებლობის სინდრომით არიან წახალისებულნი ეს ადამიანები და ჩვენ არ გაგვაჩნია არანაირი ბერკეტი მათი შეჩერების. მსგავსი პრობლემა პირველად 12 წლის წინ შეექმნათ ეკა და მაკა ზამბახიძეებს. საკუთარი წიგნების დაცვა მათაც სცადეს, მაგრამ უშედეგოდ. ერთი შეხედვით ეს არის ორი იდენტური წიგნი, მაგრამ როცა გადაშთით, აღმოაჩენთ, რომ აქ სხვადასხვა ბეჭდები არის. ეს არის ჩვენს მიერ გამოქვეყნებული, გამოცემული, ეს არის ჩვენი ბეჭედი, რომელიც ჩვენ გვეკუთვნის და ეს არის უკვე გაყალბებული, ასე ვთქვათ, ბეჭედი. გარდა ამისა, არსებობს უბეჭდო წიგნები. ისინი ჩვენზე მეტი ტირაჟი ტყიდიან ამ წიგნებს, ბეჭდავენ როგორც უნდა ისე, რამოდენიმე მაღაზიაში, იმიტომ რომ შეგზავნილი მყავდა პედაგოგები, რომლებიც თვითონ ენდობოდნენ იმ მაღაზიის გამყიდველები ამ პედაგოგებს და უთხრეს, რომ აიცით რა, 35 წიგნი მინდა, ოღონდ იაფიაზე ძახიან რა. კიო, რამდენიც გინდა მაღაზიაში მიწყვიო, შენ უბრალოდ ფული აკრიფეო კლასშიო და მე დაგახვედრებო, რომელი წიგნიც გინდა. წიგნის ავტორებმა შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ფინანსურ პოლიციას რამდენიმეჯერ მიმართეს. საჩივრის საფუძველზე ორი მაღაზიის მფლობელი 500 ლარით დააჯარიმეს, მაგრამ ავტორების თქმით, ისინი გაყალბებული წიგნების გაყიდვას მაინც აგრძელებენ. ერთ შემთხვევაში კი საქმე დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო შეწყდა. სტამბებიც ვინც აკეთებს ამას და ვინც ქსეროქსებს ბეჭდავს, იმათაც არ აქვს საერთოდ შიში, საერთოდ არ აქვს შიში. მინდა რომ გამკაცრდეს, კანონი გამკაცრდეს სტამბების მიმართაც და თვითონ მაღაზიების მიმართაც. მობილური ტელეფონი რომ მოიპაროს ადამიანმა, იმას ხომ ჩვეულებრივ სისხლის სამართალში აძლევენ, არა, თუნდაც 100 ლარიანი იყოს ის მობილური. იგივე გვინდა ჩვენ, რომ აი ერთი წიგნი იყოს, როგორც ასე ვთქვათ, მოპარული საქონელი და ჩვეულებრივ ის პიროვნება მიეცეს სისხლის სამართალში. უკანონოდ დაბეჭდილი წიგნები ნაკლებად ხარისხიანი, მაგრამ იაფია. წიგნების გამყალბებლები პრობლემას წიგნის მაღაზიებსაც უქმნიან. შემოვიდა მოხმარებელი, კითხულობს ხო წიგნს, რაღის? მეტყვი მაგალითად ზოგადად 10 ლარი და ამ დროს ეუბნება, რომ რამდენად რატომ ყიდი ასე ძვირად. მაზრობაზე და მსგავს კონკრეტულ ადგილებს ახლა ხო არ შეიძლება არ თქვას, ვიტომ მოხმარებლებმა ზღირს 8 ლარი და ესე შემდეგ. წიგნის მაღაზიებისა და გამომცემლების ნაწილი კანონის გამკაცრებასა და დამნაშავეების მკაცრად დასჯას ითხოვს. ამ მოთხოვნებითა და საკუთარი ინიციატივებით ისინი პარლამენტსაც მიმართავენ. მანამდე კი ავტორებს მოქმედი კანონმდებლობის გამოყენება მოუწევთ. საავტორო უფლებების დარღვევისთვის ჯარიმა 500-დან 3000 ლარამდეა. თუ ერთი წლის განმავლობაში იგივე ქმედება განმეორდა, ფულადი ჯარიმა 3000-დან 5000 ლარამდე იზრდება. პირს დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში შესაძლოა 1-დან 2 წლამდე შინა პატიმრობაც მიესაჯოს. საავტორო უფლებების დარღვევისთვის მაქსიმალური სასჯელი 3 წლამდე პატიმრობაა. ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ მაგალითად, გაყალბებული წიგნების მთლიანი ფასი 5000
არს აჭარბებს ან დანაშაული ჯგუფურადაა ჩადენილი. საავტორო უფლებებს საკმაოდ სრულად და სრულყოფილად არეგულირებს საქართველოს კანონმდებლობა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს პრობლემა კანონმდებლობის აღსრულებასთან. Անոնի ռոմ կարգադ արմուշավ սամաս ումրավլես սոպաշից աղիարեպ են, սակարտոլո սավտորո ու պլեպատա ասոցիացիաշի կիմ զգավսի սակմայաբի սիրտուլ էզ է սավուպրոպ են, ավտորեպ սուրջև են դարգովեպի շեմտխովաշի ძალიან რთულია იდენტიფიცირება ყველა იმ ნიშნის, რომელიც შეიცავს დანაშაულის ნიშანს, რთულია იდენტიფიცირება დამრღვევის და მასზე კონკრეტული ადმინისტრაციული ჯარიმის დაკისრების, მაინც საბოლოო ჯამში რჩება სასამართლო და სამოქალაქო გზა და სამოქალაქო დავით შეიძლება გადაიჭრას ეს პრობლემა, რომ კონკრეტული კომპენსაცია, კონკრეტული ჯარიმა დაეკისროს დამრღვევს. Հոլու թու ավտորեբի խվելա սամարդլեբրի վետապս գայուլիան մագրամ չատուլիան, ռոմ կանոսադա միս աղսրուլեբաշի խարվեզեբի է, մատ շեուծլիատ ուպլեբեբիս աղսրուլեբի սա կորդինացիո սապճոս մի մարդոն, ամ սապճոշի Մի արմախսին դեպա, որոմ սաղտոր ուպլվովիս նացղջի, որոմ ուպլվովիս նացղջի, որոմ ուպլվովիս ամսավջոսիս մոյի մարդոս, դա ատկատ կամոյի խատոս աղսուկման կոպել է այմ ասանդակավջրեմիտոր, որոմ էլին է ուծգեկ Սավտորո ուպլեբեպիս դասացավատ ռամդենիմը գզարսեպոպս, մագրան պրոցեսի դրոշի իծելեպա, ավտորեպսկի սայջ ու ադգիլեպիս գադամոցմեպա թավատ մուդմիվա դուծևտ։ Պրոցեսեպիս պարալել ուրադ արջեման սակետեպե